conversão, me diz para a senhora, eu acho que estou para sair também o carro. E aqui dá um soro, agora chama-te ao ponto de Sada zertit ue marto video ardami dio da vici romo gen atret. Mara ara ushoz, raz tauri echla akvarda u igip videos. Tashi. Tchonde videos kata utgut ero kartul mimeb zeme sa ubra. Ez mimebi ne unela upro da upro shemo diz kartul internet zi urtseshi raz zahan mihari ame mit. Oro karki formati ara. Zana met gutru rato akopire puin mesuan PewDiePie san mimebis kanxilvas rato aketepo aru aketep mimebis kanxilvas. Ubrolt mindu doro tkuen tartat benaxa mimebi. Ragazza gwechal isa ertat, gwella bedniri a, ara. Da mera gide aram goni a PewDiePie stra me pretenzia kondes me higiwe na ir videos ro vire progurts masak, xo. Aram goni a shea zuhos mag pakt ma. Radgan utzho eche eset saiz e reddit ze ide bachom mime bida zang ai mime bia ik, mara sakar stolo shi reddit sari gane ben, amit om Facebook sev na xau mime bs. Ai jgupi a eseti sami meti, tu itzit, zang ai community a, და მაკედან ნახავ რაღაც მიმებს. ვინაც გინდათ მაგ ჯგუფში დამატება, რა თქმა უნდა შეგიძლიათ დაემატოთ და მე დავიწყებ ნელა ეხა და ვნახოთ რა. მოდი სურათები დავიწყოთ, უცებ ნახოთ რაღაცა თუ რა მე გადავიდეთ ვიდეოებზე მე. და ვიდეოებში შევეთ. მაგარი კაცი ვარ რა. ქართული ინგლისური აქცენტი არ მოგწონთ და წავიკითხოთ ვარ ახლა ფიქრობ. Choose your fighter. My time has come. Too late my time has come. მოდერატორს უდევს ეს და თავისვე მიმი დაადასტურა, თორე ამას არ დაუდასტ აი ხო ვიხუმრე რა იყო. არ ვიცი ხა ეს მიმები ავხსნა თუ ახსნა რომ დავიწყო უფრო სასულ აღარ იქნება. რა შევეცდები რომ აი ცოტათი ავხსნა ხოლმე რა. მე ბოლოს და ბოლოს ვიპოვე გასვლელი და გავაღიყარები. ყველა სხვა წყალქვეშა ნავში. ეს ტომი ჯერის კატა მაგარი ფორმატია რა. ჯერ ხო იყო ეს თაგვი ესე რომ იყურება. რაღაცნაირად. აი მიმები არ გააკეთოთ მაგედან ეცოდეთ. ეგრე რომ იყურება. და ხა ეს გაიჩიტა კატა. 13 წლის BTS-ის. BTS აი სახე სახევენ ამ ჯგუფში და მეც მაგ ნანახი BTS სახე სახევენ. მე არაფერს არ ვამბობ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან მომაკვდავი ფანები ყავს BTS საქართველოში. ამიტომ მე არაფერი არ მithქვამს, ნეიტრალური ვარ მე. არ უსმენ, მაგრამ არ მაინტერესებს. მაღალი IQ მიმს თუ გააკეთებს, სამი მეჩი ვაჭველი დამიდასტურებენ. მოდერატორი, ადმინი. აა, ის არის. მენდელეევის მართლა მივხვდი რომ მენდელეევის ხელი იყო. არადა მეღაც მეტყვის ახლა რომ კომენტარებში წაიკითხება გვერდზე. მართლა მაღალი IQ მაქვს, სადღაც 78. როცა გოგომ დირთი მიმი დაგიგულა და მეგობრობის თხოვნა გამიგზავნოთ მაგაცები. ესეთი ფორმატები მევასება რა. ეს მიმი მომეწონა, კაი იყო. ხანდახან ძალიან დირთი მიმებია ხოლმე და ჩვენ -18 არხზე ესეთი რაღაცები არ გვინდა რა. ხალხი გვიყურებს ჩვენ და ბავშვები გვიყურებენ და ემილი ტივის აუდიტორია გვიყურებს ჩვენ. როცა გავიგე რომ დედის ერთებს ჯარში არ უშვებენ მე, ჩემი ძმა. ზუსტად აქ ჩემი ძმის სახე უნდა ჩავსვა. გიოსი და ეგარი, ზუსტად. როცა crash shower-მა უყიდა და გეუბნება ძმა ხარო. Warning friend zone has started. Crash shower-მა რატო უნდა უყიდო? თუ ნახავ როგორ ჭამს shower-მას, აი სახეს რო ჩაყობს shower-მაში. მაგის მერე ერთად ყველაფერს გადაიტანთ უკვე რა, მაგას რო ნახავ სხვა რაღაცებსაც აიტან მერე. ზუსტად პირველი კომენტარი. Crash shower-მა რატო უყიდე? ხალხის აზრს ვკითხულობ მე რა. შუა ქალაქზე გაიჩთა მიმი. ეს შუა ქალაქი რო არ გაიშოთ იმედზე თავიდან რას აპირებდით? როდესაც შენი მეგობარი თავის ტელეფონში მაგარ თამაშს თამაშობს, შენ კი საერთოდ არ გაქვს ტელეფონი და გინდა სთხოვო რომ გათამაშოს. ეს ფლატხელის გადახობით არ ხდება ხოლმე, მაგრამ კი ერთი მომენტები ძალიან ხშირად ყოფილა. ე რა кай თამაშია. მალე მოკვდები? მე გავიდოდი მაგ ტურში. მათამაშე რა. ბარმენ როგორც ყოველთვის. ოკეი, დაცვა ამას გააჩვი. დაშორებამდე, დაშორების შემდეგ. სუდამავიწყდა ამის შესახებ, რომ სიცრუის დეტექტორში იყო და ხო, მე როგორც ამის დიდი ფანი უნდა მენახა ეგ გადაცემა, მაგრამ არ მენახავს და მოდი ერთად გადავალოთ უცებ თვალი, ხომ თქვენ გადაცემას არ უყურებ რა თქმა უნდა. მაგრამ უცებ გადავალოთ თვალი არ იქნება ცუდი. გამოვიდა და გამოიტანა. მოგესალმები. გამარჯობა. ანუ ეს ის მომენტია. I don't need your sympathy. Nothing you can say or do for me. კარგია რა თავიდანვე სიმღერი შემოვიდა. And I don't want a miracle. You never change for no one. გავაგზელოთ. აბარ გააგზელო, ხოცები არ გააგ. ოღონდ შენ არ გააგზელო. აღარ მინდა ყურება. ე, ყურს თავისთავი ხატია? არა, მერლინ მონრო თავისთავია კაცო. პრობლემა ჩვენ არ თამაშობდით. აი ამან უკვე გააღიზიანა. როგორ შეიძლება რომ ეს ორი იყოს ერთად? არ თამაშობდით, რას ნიშნავს? ну არ თამაშობდით კამერის ანუ არ თამაშობდით მართლა მართლა
ხაი რო უცებ უყურებ თქო და შევიყევი რატომ რაღაც მარა ხო გადავახო გადავახო და პირველი შეკითხვა არა სასურველი შვილი იყავით კი კი სიმართლე რა რა სიმართლე და როცა უკვე იზრდება მკერდი და როცა იზრდება თქვათ ქალური რაღაც რაღაცები ესე იგი წელამდე თმა მომწერი კიდევ რა იზრდება ნუ ფორმები ქალური ფორმები ნუ და მე დედაჩემს პირველ 10 წუთს უყურე გადახვევით და უკვე ყუთები წუთო თუ აღარ შემიძლია ხატია შენთან მაქვს ერთი კითხვა ხარ თუ არა მამაკაცების ოცნება კი ირაკლი რა კითხვა რა თქმა უნდა ხატია წერე კი ეს პასუხი რა თქმა უნდა სიმართლე შეგიძლია რომ აჩვენო ის პოზა როგორ დგას მონრო როდესაც მას უღებენ ფოტოს რა თქმა უნდა ანუ შენი ცნობილზე ხო ცნობილი დია ნუ მერლინი დგას ოდნავას ბრავო ძალიან მამაკაც არა სექსუალურად მიუჩნევი ხართ კი არა გადაო ჰა რა კი ის პასუხი არის აი ამის ყურებას ხა თავი მომულდა არა აქ ასე და ახლობით მივხვდი რა ხდება პროვოკაციაზე გათვლილი მთლიანი გადაცემა და არ უყურებ ამას ბოლომდე გადავდეთ ისე მიმებზე აი დაშორებამდე დაშორების შემდეგ დაუბრუნდით მიმებს პირიქით უნდა იყოს დაშორებამდე უნდა იყოს მერლინ მონრო და დაშორების შემდეგ ხატია აი ჩემი ხატია ვერ ჯობია მერლინს როდესაც შენი ძმა კაცი გაკეთებული სოკო ჭამე და პირში ფეხის სუნთი კაკ ანუ ფეხის სოკო გაუკეთა ჰა მომენტი რა დაესაც მასწავლებელმა ორიანი დაგიწერა და დაფისკენ შეტრიალდა ბავშვური მომენტია კი არ მე კი არ გამიკეთებია არასდროს მაგრამ ბავშვური მომენტია კი და ხშირად აკეთებენ ხოლმე ბავშვები ამას მე არ გამიკეთებია არასდროს ჩემი მასწავლებელი თუ მიყურებს რომელიმე მე არასდროს არ გამიკეთებია ეს ნეტა ლაშა და კეთევანის ვსახიაკ კეთევან ძალიან კაი მიმია ის ეს ამას ვერ ვიტყვი ამ სიტყვას ამიტომ გადავედით კორეელი გოგო გერმანელი გოგო პოლიში გოგო და ქართველი გოგო აი ეს იმაზე ალბათ სახეზე რო იფარებენ ხოლმე ხელსურათის გადაღების დროს ალბათ მაგას უსვავს ხას სათვალის გარეშე მერლინ მონროა სათვალით ხატია წერეთელი აქაც პირიქით უნდა იყოს ხა ჩემი ხატია მერლინს ვერ ჯობია ისევ და ისევ რუსთავი ორი ეფლის აქციაზე მოსული ადამიანების რაოდენობას ეს წარე რეალობაა საზღო მიმიც არ არის ეს თქვი როცა შენმა შვილმა ინგალაციისას მთელი ორთქლი ერთ ხორზე შეისუნთქა კაი კაი ინგალაცია მაგარი სიტყვა ეს აფეთქა გოლანდია ინგალაცია გოლანდია გერკულესი გომოფობი მომენტი როცა მაკაცები უზოდ გაუჩალიჩე მაგრამ გაგახსენდა რომ 10 წელიწადი ციხეში იჯდა ხალხის გაუპატიურებისთვის ხო ეგ მომენტი მეც მაქვს ხოლმე ძალიან ხშირად კი ა ჩვენი მიმებიც იყო ამ ჯგუფში ადრე რაღაცები ნახე და მოის თუ მოუძებნია ბა კონტროლ F4 დავაჭერე და ჰაკერმენ ხო ნუ ეს მიმი იყო ცოტა ხანი მერე იყო ეს ამ ტიპის აპგრეიდი იყო ჩვენი პატარა კაცი მერე ნუ იმის სახით დაადეს ჰაკერმენს კიდე იყო რამე კიდე ესეც იყო მაჩვენე ჰაკერი მაჩვენე ნამდვილი ჰაკერი შვენიერია ეს X-მენებიდან მიმი 13 მიზეზიდან ну ესეც გადაობა თუ ის სერიალი გაქვს ნანახი. ეხა გადავიდეთ ვიდეოებზე. ვიდეოები უფრო გადაობა უნდა იყოს ალბათ. ეხა არ მინახავს ეს ბუს რეპი თავიდან მომდა ვერ მოუსმინე ჩავრთე და ვერ მოუსმინე რა. ხო და ღირს მოსმენა. და დამავე. ზურვა იცი? კი, ბაუს. მიდი აკაიცი. ამ ვიდეოდან არის ეგ. არ ჩანს არაფერი რა არის. ზურვა იცი? კი, ბაუს. მიდი აკაიცი. რომ დიგერატი ვიდეოა იმ. და მე რე მაგის აუდიო გაკეთებული ტიტანიკს. ზურვა იცი? კი, ბაუს. მიდი აკაიცი. კაი იყო. ეს ხო მაგარი კაცია. ვიშიდი ლა ქენდება სოგის გული ადრებდება სხვისი არც კი ვერდება ესე რომ აკეთებს ხელს იმ მოსა შენი სურვილი მე ნარი მაქანა ყავს ჯიგარო მაგარი კაცია ზა შვილის თანატოლთან ფლირტი გქონიათ არა
სპოილერები არის სიცრუე ამაზე წააკეთე ჩემი საყვარელი ვიდეო ესენი არ არიან კაცო ესენი არ არიან კაცო შვილის თანატოლები შემეშინდა ბოდიში გადაბრუნა კამერა ბოდიში რა ბოდიში კარცო people are strange when you are stranded faces look ugly when you are alone ეს რა სფერის moments in weekend when you are wanted streets are arriving when you down მე მეგონა გადახტებოდა და უნდა გადამხტარიო კიდევაც. ბოდიშით გადაბრუნდი. ბოდიში რა. საიდან არის ეს ვიდეო, რა ბოდიშით გადაბრუნდა. ბოდიშით გადაბრუნდა კამერა ბოდიშით. ო ძალიან მაინტერესებს ხარ ნაღდი ტექსტი რა და რა სფერის ის მოდი ნახოთ უცებ რა მე რო არ ვილაპარაკო ინგლისურად და ჩემი ცუდი აქცენტით არ შეგაქციოთ თავი ამას უსმინოთ people are strange when you're a stranger people are strange when you are stranger strange ახლოს იყო ასე თუ ისე faces look ugly when you're alone faces look ugly when you're alone არ ვიცი. Women seem wicked when you're unwanted. Women seem wicked when you are wanted. Streets. არა. People are strange when you're a stranger. Faces look ugly when you're alone. Women seem wicked when you're unwanted. Streets are uneven when you're down. ამან უკეთესად იმღერა ვიდრე კაი ხო. როცა მაღაზიაში ჩუსტებით ჩახოვეთ და მაგარი ნაშა გაიძრო. აღზიეს ჯუსტების რატო ჩახვეთი? შვილის თანატოლთან ფლირტი ქონიათ? არა. ეს პასუხი არ ხარისხი აქვს რა. ჩემი საყვარელი მიმია ხოლმე ეს პოლიციის შემოვარდნა. თემილიზეც ვნახოთ და გვეყოფა აბა. გამარჯობა ბავშვები. გამარჯობა ემილი. აბა გარეული ცხოველები. ნახე რა მონტაჟი ვიდა ის აქვს. ასე ამხელა ხორთულია, ანტერა, შავია და სტრაფად არის. ო მაი გად! ვაუ! ხებზეცაც რომ აიცის. მიაუ. ფეტორელი ხო არის ეს? ხო. და ბევრი ხანი და 4 საათი. კაი იყო რა. Ну 1000 лайки მოაგროვა მშვენიერი. ხო. და ბევრი ხანი და 4 საათი. ხო, ესეც რაღაც მომში გადაობა იყო. კიდე ეს იყო მერე. ну გადაობა იყო, 1000 лайки აქვს მშვენიერი. That is real. Guys, that's what they're trading. Trade what? All those videos. We have to do something. We have to do it now. Oh, Vita. It's a good idea. Car. You need to tell me. You can't touch. You can't afford. He killed Lamb. Leave it out of the road. This post. Surah Tiyari, Mena. დაგვირგვინება რა მაგის სურათით. კიდე რა იყო? მე მგონი ეგ იყო ჩვენ ვიდეოებზე, მეტი არაფერი ისეთი. ერთი არ დააჭირო, ერთი არ დააჭირო. ჩემი ძმის ხმა აკვდება ისე იმ ტიპს. ხო არის ეს? ხო. და ბევრი ხანი და 4 საათი. ბევრი ხანი. მაგარი კაცი. და ესე ქართულ მიმებსაც გადავხედეთ, არც თუ ის ცუდი იყო. იყო რაღაც ცუდი მიმებიც, მაგრამ ძირითადად კაი იყო რა, კაი მიმები გვაქვს. საქართველოსში კაი community-ა სამიმეთი ძალიან მომწონს. ხანდახან კი რაღაც ტოქსიკური ისინი შემოერეოთ ხოლმე 1-2, მაგრამ ეგ არ აუშავს. ხო, ეს ვიდეო თუ მოგეწონათ რა, დამიწერეთ და კიდე შევეცდები რომ გადავიღო ესეთი ვიდეო. აა
და ისე არ აღვნ როგორც სხვა ვიდეოებზე ამ მხოლოდ მე არ ვიღებ ამას შევეცდები მართლა რომ გადავიღო უცებ აუდექი რაღაც მიმების ყურება და ჩაწერა მომინდა ჩავწერე აქ ვართ უყურეთ მოგვეწონა მიმხევალ ეგარეთ ესე იგი მადლობა ყურადღებისთვის და ყურებისთვის თუ მოგვეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ გამოიწერეთ არხი დაალაიქეთ ჩვენი Facebook გვერდი დაგაფოლოვეთ Instagram-ზე როგორც არის ხოლმე ყველაფერი რა ნახვამდის